Ministri ოფიციალური ვიზიტით ფინეთის რესპუბლიკაში იმყოფება ლევან იზორიას ხელმძღვანელობით თავდაცვის სამინისტროს დელეგაციამ ჰელსინკში ორმხრივი შეხვედრები უკვე გამართა. ფინეთისა და საქართველოს თავდაცვის მინისტრების შეხვედრის დროს კი ყურადღება გამახვილდა საქართველოსა და ფინეთს შორის მაღალი დონის ვიზიტების მნიშვნელობაზე. მხარეებმა თავდაცვის სფეროში ორმხრივი თანამშრომლობის საკითხებზეც იმჟელეს. მინისტრებმა სამხედრო განათლების კუთხით ურთიერთობაზეც გაამახვილეს. ყურადღება საუბარი შეეხო ნატოს უელსის სამიზე მიღებულ გაძლიერებული შესაძლებლობების ინიციატივას. ის ფორმატს ლევან იზორიამ ფინელ კოლეგას საქართველოს თავდაცვის უწყებაში მიმდინარე ტრანსფორმაციის პროცესის შესახებ დეტალური ინფორმაცია მიაწოდა. დავსახეთ ძალიან მნიშვნელოვანი ურთიერთობის სფეროები და მომავალში ვაპირებთ ამ სფეროებში უკვე კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას. იქნება ეს ერთობლივი წრთნები, იქნება ეს სტრატეგიული განხილვები სხვადასხვა თემების თუ სხვა. ამაზე მზაობა არსებობს და ჩვენი ახლა ვალდებულება ამ ურთიერთობის გაღრმავება და ინტენსიფიკაცია.